რა ვქნარით დავეხმარო ჩემს ქალაქს? რამდენი პრობლემა არის მოსაგვარებელი, ეხ. აი იდეაც. ჰარი გორელი მოაგვარებს ჩვენი ქალაქის პრობლემებს. თუ განათლების რეფორმა ვაშლებით დაიწყეს, ჩვენს ქალაქის პრობლემებს ვაშლებით მოაგვარებთ. ხორის ვაშლი გვინდა თუ გაქვთ? ჯადოსნური ვაშლებია გაგვიგია. ჭიანები არ შემაპარო, ოცნებებს არ ასრულებს ამბობენ. სასწაულმოქმედი ვაშლები ვიყიდეთ, ეხლა წავედით აუსრულოთ ჩვენს მოქალაქეებს ოცნებები. ეს ვაშლები აგვარებს ქალაქში სოციალურ პრობლემებს, ანუ რაც გაწუხებთ მითხარით ქალაქში, რა პრობლემა გაწუხებთ ყველაზე მეტად? ქალაქში მანქანის გასაჩერებელი ადგილები არ არის ნორმალურად. ანუ პარკირება. კი. ესე იგი, მოგცემთ ეხა ჯადოსნურ ვაშს, მითხარით ოღონდ წითელი თუ მწვანე? თქვენი გემოვნებით. კარგი. აი ამას შეჭამ დილას უზმოზე, ჩაიფიქრებ თქვენს სურვილს და აგისრულდებათ. თქვენ ყველაზე მეტად რა გაწუხებთ თქვენ? მე მოძრაობა. მოძრაობა. მინდათ უძრაობა? არა. არა, მაგას არ გულისხმობ, უბრალოდ საშინელი მოძრაობა ქალაქში და რომ მოწესრიგდეს. მე ვარ ჰარი გორელი. არა. და ვარიგებ ჯადოსნურ ვაშლებს უფასოდ. აი, არ მინდა. არა? იგი არის. ვაშმა რა პრობლემა უნდა მოხსნა? ჯადოსნური ვაშლები არის. სია ჯადოსნური მანდარინის ბათუმში ძმა. გორელებს ვაშლიგა არის ბათუმში მანდარინი. გვაინტერესებს რა პრობლემა არის მოსაგვარებელი ქალაქში თქვენი აზრით? რას მოაგვარებდით? ყველაფერი კარგია, მოგწონს ყველაფერი. შეუძლია მაგალითად მოაგვაროს უგზოობა ქალაქში, საცობების განტვირთვა, ანუ ასეთ რაღაცები შეუძლია და შენ მითხარი რა გაწუხებს ყველაზე მეტად? პარკირება რო არა ქალაქში? ამწუთას ხო? უნდა მიუთითონ მარშრუტკებს გაჩერების ადგილი. ამაზე ლაპარაკი არის 20 წელიწადია, რომ მარშრუტკას, რომელიც დადის გორკის ქუჩაზე თუ ნებისმიერ ქუჩაზე, ერთმანეთს ასწრობენ. ხო და მიუთითონ გაჩერების ადგილი. გაჩერების ადგილი უნდა მიუთითოს მარშრუტკა. ეს ვაშლი არის ჯადოსნური. მე აი მეორენაო გო მაგ წითელი გინდა? კარგი. წითელი ეს ვაშლი არის ჯადოსნური. ოღონდ უზმოზე უნდა ჭამო დილას და ჩაიფიქრო. ჩაიფიქრებ და ასრულდება შენი ოცნება. ვсё, კარგად იყავი. წარმატებები. მე ვარ ჰარი გორელი. გორელი. ჰარი. ჰარი გორელი. ჰარი გორელი, კი. კარგად. ო, ბავშვები. მაგრამ ესენი ცოტა არიან ამათ არ ეკუთვნით ვაშლები. ეს ვაშლები მე გაგატანდა განათლების მინის ჯეჯელავას წაუღეთ, რომ ვიტამინები მიიღოს. მე ვარ ჰარი გორელი. ქუჩებს მიხედონ პროსტო, ახანია კარგია, მაგრამ იქეთ პუშკინის იქეთ გადახვალ არ გეივლება ბალოტიას, მაგრამ კი აკურორტი ზონა, მაგრამ ნაკლებად აქცევენ ყურადღებას. აჰა, ეს წვანე ვაშლი. და დილას უზმოზე მიირთვით, ჩაიფიქრეთ სურვილი და აგისრულდება. გეშველება? გეშველება. შენ გეიხარეს, თქვენ გეიხარეს. აი გამხდარი ხალხისთვის რო ბულვარის კამებზე სირბილე რო გააკეთო. სპაიდერმენი ჯობია თუ სტალინ? ჰარი გორელი ყველაზე მაგარია. ქალაქში მინდა მოგვარდეს მაგზის პრობლემები ქალაქის ბოლოს. ყველაზე დიდი პრობლემა ეგ არის. ბაბო, რა მაწუხებს და მომუშევრობა. ვაშლები გვაქვს უფასოდ. ჯადოსნური ვაშლები სოციალურ პრობლემებს აგვარებს. სკოლაში გირიგებენ ვაშლებს? არა, ამ მოგცემთ. წითელი გინდათ თუ მწვანე? კარგი, წითელ ვაშლებს მოგცემთ. აჰა,